მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემას ძიმე კაცთან. დღეს ჩვენი სტუმარია მხედრიონელი გიგა არველაძე. როგორ ახარ გიგა? არაფერს. მადლობთ, მოგესალმებით. წინა სტუმრის კითხვას დაგისვამ, რუსკამ აღაშვილის ბოლოს რა დაგესიზმრაო? კოშმარები. კოშმარები გესიზმრება, ისე სულ? არა, სულ არა. ბოლოს. სიძეს რატო გეძახიან? ალბათ ბევრჯერ გითხვამ ისე. Ქორწილი უნდა ყოფილიყო ჩემი და 26 ნოემბერს. მაგრამ მოხდა ისე, რომ 23-ში გავყევი. აქ თბილისიდან მიტინგი დაიძრა, 50,000 კაცი იქნება და გავყევი. უბრალოდ 9 აპრილის დროს მე თბილისში არ ყო, საქართველოში არ ცხოვრობდი, ბიალტაში ცხოვრობდი. ეს რომ მოხდა, აქ არ ვიყავი ჩემი მეუღლე. Gailaha, როგორც ყველა. Და ისეთი ის მქონდა რა, აგრესიული ვიყავი ძალიან და ვიფიქრე, რომ თუ რაღაცა უბედურება დაიწყებოდა, დადრიალდებოდა, ნუ მეც მაქსიმალურად შევძლებდი რა ქართველების დაცვას. ამიტომ ამერიკა სიძე, რომ 26-ში ცხინვალში ვიყავი, ისე ცხინვალის უკან ქემერში ვიყავით და ვერ დავესწარი საკუთარ კურცხს. თლი თუ არა, რომ გამსახურდიას ძალით ჩამოგდება, იყო საზიანო ქვეყნისთვის? აი დღეს რომ აანალიზებ ამას. რა თქმა უნდა, საზიანო იყო, მაგრამ უფრო საზიანო იქნებოდა, თუ გამსახურდია იქნებოდა. რა, რატო ფიქრობ ეგრე? თვითონ მისი ჯერ ეს ერთი რაღაცა სიძულვილის ენაზე დავიწყეთ ქართველებმა ლაპარაკი. კრემლის აგენტი და მოღალატე ისეთი ადვილი მისაკრავი იარლი გახდა, რომ ამ სიტყვას რომ გეტყვე, რომ მოღალატე ხარ, დამოყარე კაცმა, პატიოსანმა კაცმა თავი უნდა მოიკლა. ისე არიგებდნენ, როგორც მე ხალხში შეგვიზიზდა ერთმანეთი. რაღაც პროვინციალური ფაშიზმის ნიშნები იკვეთებოდა მაგის მმართველობაში. საშინელი არაპროფესიონალიზმი იყო. აქედან გამომდინარე, მივეცი თავისუფლება, რომ დავასკვნა, რომ აი მაშინ ვინ მართავდა იმ პროცესებს საერთოდ? მთავარი ფიგურა ვინ იყო და ჯაბა ვინ გამოუშვა ციხიდან? ჯაბა ჩვენ გამოუშვით ციხიდან, ჯაბა არ გამოუშვიათ. მე ვერ ვიტყოდი, რომ ჩვენ რაიმე სახელმწიფოს მართვას და რამე ხელი ქონოდა, იმიტომ რომ რამოდენიმეჯერ მოხდა ეგეთი სიტუაცია, რომ იარაღის აღებამდე მივიდა საქმე. ნუ ყოველ შემთხვევაში, სადაც შევიკრიბეთ, ახალგაზრდები ვიძახოდით, რომ გავიდეთ დღეში და ეს შავნაბადა რომ რუსებს დაარბევინეს. ჩვენ კრემლის აგენტები ვიყავით და გვარბევდნენ რუსის ჯარები. ნუ ეგრე ხდება ხოლმე ხანდახან. რუსის ჯარში და აგენტურაში. არ ვიცი, აი ვინმა შეიძლება ამერიკა მართავდა, შეიძლება რუსეთი. ეგეთ ღრმად მე არასოდეს არ მქონია ის, რომ პოლიტიკაში ეს ღრმად ჩამეხედა და ეს ყველაფერი მაინც მგონია, რომ სხვისი საფიქრალია, ჩემი საფიქრალია არ არის. მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე როგორც ფიქრობ, იქ იმართებოდა აი ისევ ჩვენს მიერ, იმიტომ ეს ეროვნულმა მოძრაობამ რაღაც სხვადასხვა გზნობები გააჩინა, სხვადასხვა სიძლიერის პატრიოტიზმი, სხვადასხვა სიძლიერის. აი იქიდან გამომდინარე, ყველაფერი ხდებოდა სპონტანურად, არაფერი დაალაგებული. შეიძლება ვიღაცამ ხელი შეუწყო, მაგრამ ის რომ ვიღაცა მართავდა აქ, მე ვერ ვიტყოდი მაგას. მხედრიონის შექმნა საერთოდ ვისი იდეა იყო, ვის გაუჩნდა ეგ აზრი? როგორც ასეთი მხედრიონის შექმნა, ეგეთი იდეა არ არსებობდა. უბრალოდ თავიდან ქვემო ქართლში, შიდა ქართლში მარნეულისკენ არეულობა რო იყო. Ну აი იარაღი ვის ჰქონდა? ქუჩის ბიჭებს ჰქონდათ რომაში, ვისაც იარაღი ჰქონდა ადგენ და წავიდნენ. ჯაბაც იქ იყო და თხოვეს, რომ მოდი შენ გვიხემწვანელე. ოსეჩიც ჩვენ 51 კაცი ვიყავით, ცხინვალის უკან ქართული სოფლები ქონდა დაკავებული, 4-5 კაცი ვიყავით. მანდაც კი მხედრიონის სახელი არ გვერკვა. მერე მოხდა. ჯაბას ბიჭებს
Ese guetă xodă era domagat să fac. Nu era domagat era când am luat da, ceva. Și cei nu prostitma, mego barida. Tana vei bzoli cu acari cu vreo tirania de la. Poți era vorbi că beuri iscam o iară. Ho ceva. Era liciho, canonieri kurdiciho, politica știciho. Ai sad mi-axția cu el azi metru vorbi. Sad iho cu el azi. Ceva universaluri adamiani. Ora mear italian șorșavari mi se garu adamiani scafiti și vede avit cu el azi spagă. Universaluri asta smoki de vede hilt. Bolunde mi-e cu i cam de aici cu. Ege te adamiani. Ari, ege te nici conda. Da, u tau bolu de garantele, u stazoru de garantele, u libranții. Era mi am bavit, ege te aici, se nu-l ați zustat hataus mac figuras, hentui spirat. Și ege te le moi picru, ar voi care barsă. Ege te mera to gadau scute, ai mas mau, mera to gadau scute, ro. Aia am biceptan ertat, dar ce pot, mi-a agresivul punebit, tala doua speru itan, și el va trebui să rupă pacifist, iar, da. Im dres, ai o să am noi, peste ce nici ce s-a gana, pe roba, ram, ro, ținval de angamu, vide că ați dat cu aro, javeli o să bi, tabrune va sa pire pe nuca. Camargeul e viarian, s-a tecsi cartul lui Sofelia, dar au zilul la darbe. Nici nu știu ce da, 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 მეორე დღე გავისროლებ, აი ესე დაიწყო სოციეტის ამბავი, მაგრამ ამით მორჩა კიდევაც, იმიტომ რომ ისინი დავატყვევეთ სულ ყველა. Ჯაბა ჯაკეტინა რაღაც ინტერნეტი იყო იმის ფიზკულტურის დარბაზში, გარედან დაუღენა პოლიციელები და სანამ ესე იგი დატოვითა გაურობას ყველას დააწერინა ჩვენება. Vin saidan istroda, ramden jerga istroli, zic haieșit istrode, ise modiu de scolon, colona e ori autobusii, hoda, ori satul ești omul care n-ai. Dilit ce am avut, s-a cam și rog, a gebis ministris muadile. Corespondente pe tine, vite, pirda pe ce intră în muadile, ești tot așa și cu benzina mai și în medina ce am stat. Освободите заложников. Я говорю, ну у нас нету никаких заложников. Мы вот задержали вооруженных преступников, есть их показания, все. И сдали полиции, полиция их. И с Чаутара, я ступала перейру. Мы в тючку я не кацел, да? Хода, როგორ ფიქრობ, აფხაზეთის ომის მოგება თუ იყო არა შანსი მაქვს? Არა, და ერთმა დაგვიფარა მაგისგან, რომ ჩვენ აფხაზეთი მოგვეგო. Საერთოდ მაგ კონფლიქტის იარაღით გადაწყვეტა ეს ომი არ დამთავრდებოდა არასოდეს. Და შევიზიზღებდით, შევიძულებდით შვილიშვილოდ ერთმანეთს რა. Მე ვფიქრობ, რომ ჩვენ აფხაზებთან, რუსებთანაც ბოდიში გვაქვს მოსახლეები. Მე ჩემი ბოდიში მოვიხადე მაგა წინაში. Მე დავდიოდი ცხინვალში 2005-ში ხვდებოდი იქაურ ვეტერანებს, იქაურ ინვალიდებს, ბარიკადების მეორე მხარეს ვიცინდნენ. ჩვენ მოწინააღმდეგეებს რა. დავძმაკაცდით საბოლოო ანგარიში. იმიტომ რომ მე ვთვლი რომ ცხინვალის რეგიონიც, აფხაზეთიც საქართველოა. Თუ საქართველოა, მაშინ იქ მაცხოვრებლები საქართველოს მოქალაქეები არიან. საქართველოს მოქალაქეს არ შეიძლება რომ ელაპარაკო ტანკის, გაუბიცის, ავიაციის, ავტომატის ენით. ესე არ უნდა მოხდარიყო, ძალიან დიდი შეცდომა მოხდა. Sfata Joris, ce un conda șansi, magazin, gamostorevis, tutveci, ce au prindit, sohumși, იყო ჯაბა, ვიღავი მე, იყო თენგის სიგუა, კიდოვანი ქუთაისში იყო, არ წამოვიდა. Პირდაპირ გადავედით იმათ კონტროლირება ტერიტორიაზე.
მინისტრ საბჭოს შენობაში შეხვედრა იყო და იქ დაფიქსირდა, რომ ეს ომი არ არის. Იყო ადრე მოლაპარაკება აფხაზეთის მთავრობასა და ჩვენ მთავრობაში შორის, რომ ერთად გაეკონტროლებინათ სატრანსპორტო მაგისტრალები, იმიტომ რომ აზერბაიჯანის და სასომხეთის ტვირთები იძარცვებოდა სამეგრელოშიც და აფხაზეთშიც. ხოდა ეს უნდა მომხდარიყო, წინასწარ უნდა გაგვეფრთხილებინა ბაზები, უნდა გაგვემზადებინა სულ ყველაფერი, უნდა მოგვეწესრიგებინა და მერე უნდა შევიყვანა შეიარაღებული ძალები. Მაგრამ ნუ სხვანაირად მოხდა, აბსოლუტურად. Ik im შეხვედრაზე ჩვენ დავაფიქსირეთ, რომ რა ეს შეცდომა მოხდა, თორემ იმიტომ კი არ შემოვედით, რომ ჩვენ აფხაზებს გვინდა ვესროლოთ ან აფხაზები დავიპყროთ ან რაღაცა. გზების და სატრანსპორტო კომუნიკაციების გაკონტროლება გვინდა, რომ აღარ გაიძარცოს ეს მეზობელი ქვეყნების ტვირთები. Მოვილაპარაკეთ, მთელი მსოფლიოს მედია იქ იყო. მოვილაპარაკეთ მეორე დღეს დილი 9 საათზე იმათი მხრიდან, აფხაზების მხრიდან პოლკოვნიკი აგრვა იყო, გადმოვიდა სტალინის საგარაგზე, ვიყავით, შევხვდით, ვიმუშავეთ, შევქმენით დოკუმენტი, შევთანხმდით, სად იქნებოდა ბაზები, რამდენი ქართველი მიიღებდა მონაწილეობას, რამდენი აფხაზი, რა რაოდენობის ტექნიკა, ლოჯისტიკას ვინ აიღებდა თავისთავად, ხელფასებს მინდარი, აბსოლუტურად ყველაფერზე მოვილაპარაკეთ და ის წავიდა 2 საათში, ისე დავნიშნე შეხვედრა, უკვე მე უნდა წავსულიყავი და გადავსულიყავი, მე მაშინ მინისტრის მოადგილე ვიყავი და თავდაცვის სამინისტროს წარმოვადგენდი და ამიტომ ძალისმიერებმა მოვილაპარაკეთ ეგეთი, ჩვენ მოგვანდეს ამის, ვანდეს ამის ის. Გადაცემული იყო ჩემი მანქანის ნომრები, სულ ყველაფერი, რო სამი კაცი მძღოლი მე და კიდე ერთი. მიუახლოვდით თუ არა, მაგათ პირველივე ბლოკპოსტს გაგვიხსნეს ცეცხლი. ეს მძღოლი სულ უკეთ მარა დაგვიჭრა და ნუ ავარიდეთ იმას, გზიდან გადავედით რა. Მე როგორც გაირკვა იმ შეხვედრაზე, წინა დღის შეხვედრაზე არ ძიმა არ ესწრებოდა. მე როგორც გაირკვა არ ძიმა იყო მოსკოვში. იქ მისცეს მას გარანტია, რომ რას ლოლა შემოყვეს ტანკის, ხო? გათავებული ამავე ომია. მიაცე კი მაგას ჩვენც მოგეხმარებითო და ზუსტად ეგეთი რაღაცაც მოხდა, რომ მე რომ მივადეკი მას უკვე არ ძიმა ჩამოსულიყო და იქ უკვე გადაწყვეტილი იყო, რომ ომობდნენ. Dar ai șansi când ero, ეს ომი აგვეცილებინა და ყველაზე დიდი ღწევა იქნებოდა ჩვენთვის. Აი ომში ამბობენ, რომ მაგარ რაღაცებს ნახავ, გმირულ საქციელებს და ნახავ დაბიო. Ei, რა გინახავს ყველაზე დაბიო და ყველაზე ისეთი? Იცი რა არის ომი თავისი არსით უკვე ძალადობა. ო. მორევაზია ომი. Სადაც ძალადობა ყველაფერი ცუდი იქნება. Იყო იქ, იყვნენ ისეთი ბიჭებიც, რომლებიც თქვეს მაგალითად არ დახვრიტავდნენ. ან წამებაში სულს არ, ან მე მაგალითად თქვე არ გამილახია. იმიტომ ეს არ არის ჩემი საქმე. არიან ისეთები, რომლებიც აიღებენ თავისთავად ჯალათობას, საჯალათოა იჯალათებენ, მაგრამ ეს ჩემი ის არ არის რა. მე ესეთ ხალხს ვცემდი პატივს და ბევრი იყვნენ რა მაგნაირი. საერთოდ შემიძლია ვთქვა, რომ ქართველები ძალიან ვაჟკაცი და ძალიან ისეთი გულადი ადამიანები ვართ. რაც ძალიან მახარებს მაგ. აი წრის საქციელს თუ გაუკვირვები ხარ ისმე. კი იყო ეგეთი შემთხვევა ერთი. კინტხში დუშეთის ბატალიონის მან კინტხში გაწყვიტეს 80 კაცი მოკლეს, მე მგონი დღენახევარში. იქ ერთ ტყვიამ ტყვეზე და ხელები წაწყვეტი, თითები აღარ ჰქონდა, თვითონ ტენი და შილკა საზენიტო და ნადგა. და მარტო ომობდა და იმდენი ომა. აფხაზი იყო? Არა, ქართველი. Იმდენი იმ არ აი ბოლო მოკლეს. მაგრამ აი მის პატივისცემით ის 80-ვე კაცი ეგრევე დააბრუნეს. არ იმიტომ რომ მიდიოდა გასვლა გამოსვლა ხო ეგეთ საშინელი წესი ომის. გარდაცვლილების გასვლა, ტყვეების გასვლა.
tu gîtiri ero, disme umși. Ki. Dar ყველაზე მაგრად როდის შეგეშინდა. Mă sumeșin. Ara, ușișari adamieni ver damartunes, veram ru arsebus ușișari adamieni. Ubrat tu șegizilea șișis ca controleba. Da stau mie chiar gemarteba. Mhm. Itulebi ușișarat. Tore. Șișis nova როგორ შეიძლება არა კონდეს, როცა იქით ამ ხრიდან გესრიან. Ისული. Და ყველა ძან შემეშინდა, როცა აი წინა კვილში მოხვდა კალაშნიკოვის ისტორია. Sabednir de adarci. Cartuli politicos evident tu om obda, vin mi-e, vin gasos. Vin ce-i hați politica și ele. Pe uria politica și mă gram, mi-e magat politicos e verda uza hevdi. Alian tam mi cansa de vei, ne vei ce am hevdi. E unen, ora, am de nat politicos iat cu entiton invielit, mă gândesc. Nu, baram de ce am odiu de hunde, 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 hunde. Să ai tu curioză, să cu mă gândesc, mă ver mă cu ebi am spus. E bine, ce am odiu de hunde? Mă vreau, tau să imi teni un beduri, mă gândesc, dar nu-i rog, mă xere, mă tota este, mă goare, să vă xere, mă tori, pirune, mă bi. Poate că de bărbat la paragomeno să am greloși, hidrioni, ați epsacete, realul a trahne buda. Mă uit cu dier trahat să stă. Hidrioni, maiț, ari cu este ti, ca sam hidro e bulur. Ce e arhi bulur organizația e cum ar sam hidro ari, ratul, imitor ce e ari cu sam hidro disciplina. Ce e ari cu upro cuciur mentalitate, ze ați obili supă la perira. Amitomați, ai răzăt, izeti, mahrovit zoli bici arda ușeps, arga aketeps, ai mă ce n-ar va aketeps. De ori am eu cu ce tu izeti mi-u rebeli, ra. Izeru, ai se tavă de hela rebuli vida, ai ca au pati ore, vin mero gami gro, vigața, vigața ca au pati ore, ima ce n-ți oscali, ce n-ți ton arda auto, ditraga zi la para, ira me rume. Umbrul tis, sucă la periaris, imdeni ciore, chemzet, chemego prebzet, imdeni rame gami gheru, rața arts, ca te arts, azerat armomi, vada arts, cei de leva meru e gavachet. Sunt ciore bia, vada pe lina. Da, eu am brzolis, iho, este tihalchit, romle, ce am odi odne, da, maga sa avea chete den. Ce am tenat, iho, ne, maga ne, este ni, ije, vodin, e sa, iho, istru, ce am. Chiar sunt scăldit, maga trebuie. Epizodul este drăstu, gih, zunia, gmerti s-ar se voba. Uprojemnic. Da, e ritmi, gih, zeni. Ra, ra. Erti ce mi me gubaria, aruci, că ima se sunda tu ară ruaxe, nu mă gram. Mohtai, că trebuie să te sofă să vii, că te va zevi, ca uite, ca sule, virada. Tota e se tihia, gili, o. Am ce mi gubari, mi gubari, da, ucirez, sa se cutivot. Ise adgilas, ai arapheri arușin da khels, ai pirdapir gaxnili adgili. Tsumebis tqiebis tsu mamrodiot. Da, chemi megobari ijda mukhlebze dadga magastan. Da, lotsas ukitkhavda. Saikyoshi ushebda. Da, ubralot ყოველ წამში ველოდებოდი როდის მოხდება თქვი და შეუძლებელი იყო რომ თქვი არ მოხვედრილიყო. აი მაშინ ეს რო ყველაფერი იმას ახენი მაშინ მივხვდი რომ ალბათ ღმერთი არსებობს რა ესე ლოცვი კიდე ერთი ჩვენი მეგო კახა ელესიანი პიონთა სასახლეში რომ დაგვიჭრეს კიბეებიდან იმის ჩამოსაყვანად რომ მივით ზევიდან სიბნელე იყო რაღაცა რკინა და ეც არც მიგვიქცევია ყურადღება და მერე უკვე გაიხნის მერე რომ მივანათეთ ავიღეთ პიონთა სასახლე რომ მივანათეთ კალზე მოძრული ლიმონკა ეგდო უბრალოდ არაფეთქდა რა ესეც რა ის არის მეგობრის გადასარჩენად რომ მიდიხარ ღმერთიც გეხმარება ალბათ. Iru, e ce am trebuit. Primul adamieni tu gaxos, vin ce ni tu iti mokla. Ara. Trebuie să ahem ce poate, trebuie să rămâne să ai veterane, bistui, să
și zgudul și să zgudul lor este cum e pire bistuș. Am e cura dreva să acțeu să e. Nu, a când de cu cuet cu budaro. Salia n-ar gu acțeu de mult. Iți chiar era să îi memorialis ahali variat iți care te va undo data. Salia ține ar de givi ca eu mă găsirea. Piro bevșit scaut. Era nevin piro. Ispi, iseti, e că delia. Mă tigoare, bita. Chiar veteranii scopă ca un job, se tăm, e revi la vara cu tugă, scoa, ima, memoriale, se tăm. Deci era aris. Ai tres meu znopru, zruna. Salian este te energiul lui Adamiani mă uita. Scoate și ori să ghiți veteranii, ce întâi tot met svarma sa, ne tot n-am mari, ca greși. Da, energiul, ca ți-e un zarmazare potențial, ca cine-a dat, mi-am goniaro, ugă cu sna bigevit, agar mi-i dor, ruse care simi mili nimi și agami. Pe energiul, o beura mea simă și eu bara. Cuitom veterea nepiță că am o ațos clar, ne la ne la. Iți la arți, e trebuie la pară că e magazera, e romaile, pisați, că e ertertii, se te umoți ca o daun doveli, mi-e umre, vie cu nene. Ne bisbier alap sercivnat, da prins guirguinii mie cu timpul, da prins guirguinii, e materialul risar, e da paseva, e misi pativia. Tu ai gina hiatru dismeru, cam o sol, nu e veterane, mi da pensia, mă guimate, tai că ti raga se vie la paracot, sula paracot, ara vart cacare, ara vart morfiniste, ara vart curde, ara vart cacare, ara vart bandite. Nu, o șef tvoași, rașefta veteran, veteran șefta, an saplavi, an sagijeti, an tsihe. Sahem tu vom rad zrita cuhot, da gua sa ciucre esi. Ai tres șețurile situația, si că ti scantă, cum ești mahnasru. Ai, ai om srisi sunniak. Cazareli sunniak. Sigdili suniak. Mșidobas? Sigvaruli suniak. Tmakacobas risi suniak. Veri că tu eras, magra maxul nici gare și arma tot scos cum ertva. Vedeți, nu știu ce dar e haili și sunt. Trebuie să lasă că e tot să ertva. Meu hata. Am pada, are ce o lebri, meu lero, mă ți da mați revina hata. E ta de tia, dar mi-a nicem ce vorbim și mi-a rămas na te sa uri, vinți să dați misiune. Eta de tia, dar mi-a nu vinți ce am sus și ce ai credat, dar în acolo mi-am hatuare, dar ca dar eu li veterani, la Hedrione, li coșmari, monstri. Mă gândeam ați revin la hatuare, tertmeti țeli, iertat gavatareț, mi ce mi te lia tava mă tcoaruiesc, ce mi pirueli seriosul, li sigvarul, pirueli sigvarul. Iar da mi-ți va lăsa în tcoarul, da, e cam ar tovar, da. Ți duc pe urme. Cam un penis, dacă trebuie să ai rapire. Chi, mă acu să ierti seriosul, ideea mă acu să am zis că am hurțiele, zis că mi-u divară, din da, voi viterti, nahe ori țeli, mai îți stăm cir de vărul, sub o lăperi, mă o țeles rigodă, gamă pe năs, ca la câte. Romel did mhatu, artani mei gobrebde. Ai la gătit ce am tăiat acolo, upruis Caravaggio, Caravaggio ăsta mi. Merizi. Deci, ce ni de hatul în omeli în hatul din dar ai cos. Ai nahate pe horse, snobil. Ce ni de hatul în omeli din dar ai cos. Beuri. Omeli din cos, bă. Beuri, ai. Ai ძალიან მიყვარს ბრეიგელის ცეკვა ღია ცისკვეში. Ეგ და ჰოლანდიური მე ბრეიგელისტი ვარ. Ეგეთი დინამიკა არ ამგონია რომელიმე სხვა მხატვარს კონდი. Ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ნაცნობ მხატვარს.
მოხდი? ქართველი მხატვრებიდან ვინ მოგწონს? Ну, ეხა პიროსმანი, ავთოვარაზი, არამანი კუტატელაძე, დავით კაკაბაძე, ვახო ბუღაძე, უშა ცეცხლაძე, მამუკა ცეცხლაძე, გიგა სუტიძე, ბევრნი არიან, შეთაშორის ოლეგ ტიმჩენკო მუშაობს ეს კოკასხედიანი. Da, გამომჩე ვერ გამოვთლი არავის არ ეწყინოს, მაგრამ დღეს საქართველოში აი რა ხდება კულტურული ცხოვრება შეიძლება ითქვას ცოტა ნელა-ნელა, მაგრამ წინ მიდის. ზოგადად ყველაზე ნიჭიერი ადამიანი ვინ არის, ვინც შეხვედრია ცხოვრებაში? ჩარლი ჩაპლინი. აი წინა ცხოვრებაში ვინ იყავი, როგორ ფიქრობ? არ ვიცი, არ მიფიქრია მაგაზე მე ვინ ვიყავი წინა ცხოვრებაში, მაგრამ რაღაცა კავშირი იარაღთან მექნებოდა. და რო გითხრა რომ მომავალ ცხოვრებაში ნივთი იქნებიო, რომელი ნივთი იქნებოდი? ფუნჯი. ფუნჯი, ვისი ფუნჯი? ვაგოგის. აი ხმარობდა თუ ხმარობდა ფუნჯს? ის ყველაზე ძალიან რისი გაგება გაინტერესებს? ყველაზე ძალიან ცუდის გაგება არ მაინტერესებს, და დანარჩენი რაც კარგია ყველაფერი მაინტერესებს. აი დოკუმენტურ ფილმს რომელ ბრძოლაზე ნახავდი? დიდგორს დიდი სიამოვნებით. კარგი, აი ამ მათგან ვინ გააკეთა ყველაზე მეტი კარგი და ყველაზე მეტი ცუდი ჩვენთვის? Ну, ამას არაფერი არ გაუკეთებია ჯერ. იმისი ცუდი და კარგი კიდე გამოჩდება. რაღაცა კარგი ცქნა, რაღაცა ცუდი ცქნა, მაგრამ ფიქრობ უმეტესობა ცუდი ცქნა. Ну, ერთადერთი შეიძლება თქვა შევარნაძეზე, რომელმაც აი დაშლილი ქვეყნიდან რაღაცა სახელმწიფოს მაგვარი შეაკოწიცა. Თორე ისე საშლათ არ მიყვარდა. გამსახურდია საერთოდ. ბიძინა ივანიშვილი, რას ფიქრობ საერთოდ მაგ ადამიანს? ბიძინა, არაფიქრობ. სურვილები მაქვს რაღაცე, უბრალოდ რომ იქნება რამენაირად მიხედოს ესეთი ორგანიზებული კაცია და ის, იმიტომ რომ ველურები ვითავართ ქართველები რა, თბილისში რო გამოხვალ, თუნდაც სავარძელში სავარძელით მოსარგებლე ადამიანზე პირველ ბარდიურამდე მიხვალ, იმის იკეთკენ წასასვლელი არ არის. რატომ ხო საკეთებენ სამათყოფოების ადაპტირებებას? კინოს არ უნდა ადაპტირება, თეატრს არ უნდა ადაპტირება, იმ ბავშვებს არ უნდა საგამოფენო დარბაზებში. ქარვასლაში ვერ ახვა ძევით საგამოფენო დარბაზში. აი უკვე არის რამოდენიმე სადაც არც გამოფენას არ გავაკეთებ არავითარ შემთხვევაში და არც შევალ სხვის გამოფენაზე რა, იმიტომ რომ რაღაც აქვთ ერთი საფეხური და მორჩა. ესე იგი არ გიშვებს ამ ერთი საფეხური, ან არ უფიქრია, ან უფიქრია, მაგრამ კიდია და ნუ ეგრე არ არის რა. იქნება ის მოაწესრიგოს, რომ მე არაფერი, მე ჩემი განათლებაც მიღებული მაქვს, გამოფენებზეც დავდივარ, მე მყავს მეგობრები, რომლებიც მომკიდებენ ხელს და ამიყვანენ ქარვასლაში, მაგრამ ხო არიან ბავშვები, რომლებიც დეცეპეტით დაიბადნენ და ვერ შეიძინეს მეგობრები, სუსახლში არიან. იმათმა რა დააშავს, ცოდოები არ უნდა იყოს. ისინი ცოდოები ვიტომ კი არ არიან, რომ ესეთი ტრავმა ან ავადმყოფობა, ცოდოები ვიტომ არიან, რომ ესეთ ქვეყანაში ცხოვრობენ, სადაც არ ექცევა ადამიანად ართული, იმიტომ არის ცოდოები. დანარჩენი მე არ ვთვლი, რომ ადამიანი, რომელიც რაღაცით განსხვავდება ჩვენგან, ის მაინდამაინც საცოდავია რა.
Cărgi, șemdec stumar strame, kitho da autora. Radiana Taruici, vine are șemdec stumar. Brod, talian mai interesează. Coac stuara, coala cartul, se erdrouă, coala abhazistul, coala rusistul, bodi și posahtel. Ai cei care te brut azi mai interesează mai auzile. Este te intriga aru, mai știm de când te mai auzile pat na. Mi-au făcut un zăru televizor să aru. Să andi din madlobaru mă foi dija. Să andi televizor. Și în sac mesh.